ჩვენ სტუმრად ყავს კუბის ამწყობი მოსწავლეები, მე ხა მათთან გადავალ. სიავრია ვეღარ. წამზომით. იმიტომ რომ ესენი ერთმანეთს შეეჯიბრებიან. 14-ში ხო არის, ო შეეჯიბრი აწყობაში. მასტერკლასი. კარგი, ჩემპიონი ხარ რომელიმე? გინესის რეკორდსმენი ვარ მე, წყალქვეშ აწყობაში. წყალქვეშ აწყობაში. გინესის როგორც თუ ჩვენთან სტუმრად იყო, ხო? თქვენ? მე დამწყები ვარ, ერთი თვე რაც დავიწყე. აჰა. მეც დამწყები ვარ, ანუ ერთი წელი ვაწყობგან, არ ვარ აქტიური გუბერი. კი ბატონო, თქვენ? მეც დამწყები. ესე იგი, ამ შემთხვევაში მოიწესით ახლა? რამე ზღარი არ არის, დამწყები. აა, კარგი, ეხა მოდი ვნახოთ. რო იქნები, ზად ვითხარით, მაგრამ ჯერ აურიეთ. მე დამწყები ვარ, კაცო, მეც ჩამთე მაგაში. მოდი, მოდი. აა, არ მინდა მისვლა აქედან ვიზავ. ვერაფერი. ვერაფერად უთანასწორო არ გამოდის, ეხა გინესის რეკორდსმენთან ბავშვები დამწყები. გინესის რეკორდსმენი არც უყურებს, არ არც ერთი არ უყურებს, გადავიდე რანაირად. არა. ერთ ეს სამზომია ჩავრთო, ესენი არაწყობენ, ჯერ აურიეს ეს ყველაფერი, დაშალეს. ჯერ დაშლა ერთი ნაწილი, მერე არ. კარგი, აბა მეია კარგად, კარგად ის შენ აურიეს და რაღაცეები ექნებათი. დაშალეთ კარგად, კარგად დაშალეთ. აბა მზად ხარ? ერთი წამი ჯერ დავაცხადე და დაათვალიერეთ აბა, რო იქნები ძათ მითხარით და ჩავთავ წამზობს. ამთან გათვლებია, დავაცხადებ. და ვინც პირველი აწყობს, როგორც კი აწყობ, დამიძახეთ რომ გავაჩერო წამზომი. წიბილდება ამა, შანსი არ არის რომ მე ზოდეს მეავაც. 1, 2 და 3. აი მე ამიწყეთ რომელიმე. ხალი ხელით აწყობს. ციგვიწია. 9 წამი გავიდა. აიო, ვაი. 11 წამი გავიდა. სადაც ყავს აწყობს. აჰა. ბაი ის მოთხრა. აბა. აა, აწყობს. ხალი ხელით აწყობს. მე მოვჩი, მე მოვჩი. ნახე. აი, ნახეთ. 19 წამში. 19 წამი და 1 ხელითან ეს უნდა აღმოჩნდეს. 1 ხელით აწყო. შემდეგი ვინ იქნება? მე რატო არ მაჩვენებ? მეც ავაწე და მოვჩი. შემდეგი? აი, მე უკვე გავაჩერე დრო, იმიტომ რომ დამეფიქსირებინა. თქვენ სა აწყო? კი ბატონო. მეორე ადგილი. 20 წამი. კარგი, ახლა რა მითხარით? ისე ვინც დაასრულეთ უკვე, ვინც აწყობს ჯერჯერობით აწყობს. აი, რომ მითხარით, დავხედაო და რაღაცა შევამოწმეფო. აი, მან რაში ამოწმეთ? აი, ვერაფერს არ დაშლილი რო არის თავიდან, ვიზუალურად დაახლოებით რასად არის ფერები, რომ გამიეტულოს აწყობა. მაგრამ ეს არ მეხმარება უკვე ბოლოში რა მოხდება, არავინ არის ისეს. და უბრალოდ თავიდან რო გამიეტულოს აწყობა. ანუ რაღაცა ტაქტიკა დაგეგმე წინასწარ? რუსაიდან დაგეწყოთ ალბათ 5 ან 6 მოძრაობა. მე ანუ უკვე თქვენზეა დამოკიდებული რამდენ მოძრაობას დაგეგმავთ და ვინც უფრო მეტ მოძრაობას გეგმავს თავიდან, რა თქმა უნდა, ხელი სისტრაფესთან და ანუ ტვინის სისტრაფესთან ერთად ყველაზე სისტრაფიც ის არის. აჰა, გასაგებია. ყველა მაწყეთ უკვე? თუ ჯერ არა. კარგი. თქვენ მანახეთ? ავაწყე. აი, რა განსხვავება ეხა მითხარი აი ამ კუბების ფორმას შორის? სხვადასხვანაირ არსებობს 4-იანი, 5-იანი, 6-იანი, კიდე სხვა სხვა ფორმისა. და სირთულეებია სხვადასხვა? კი, და სხვა სხვადასხვანაირი აწყობა. აი, ყველაზე რთული რომელია მაგალითად? რაც უფრო ბევრიანი იქნება, მეტ უფრო რთული. აჰა, ჩვენ მაგიდასთან არის. აი, არის ყველაზე რთული, ხო? ეს ყველაზე რთული იყო, მე ავაწყე, ნახე, აი, გავიგეთ გოდერძი რო აწყვეთ. ოჩა, ოჩა, დაუგარეთ ტაში, აპლოდისმენტები გოდერძის. აპლოდისმენტები ტაში დაუგარეთ. გოდერძი რა გავჩუმდები. კარგი, მოკლედ ყველა მოვაწყეთ უკვე. თქვენ დაახლოებით 20 მეტი დაგჭირდათ, ხო? ესე გამოვიდა. ახლა ხა შენ. ყველაზე დამწყები ესა. კაი, 19 წამი თქვენი მაქსიმუმია? ანუ მინიმუმია? ხო, საუკეთესო შედეგი რა. შედეგი არა, საუკეთესო 11 წამი მაქვს ცალხელზე. მაგრამ ორი ხელით. არა, ცალხელზე. ცალხელზე, ცალხელზე 11 წამი? საუკეთესო. კარგი. აპლოდისმენტები, მოკლედ. კიდევ ერთ ხელს აქვს აწყობილი. წარმატებას გისურვებთ. მომდენო გადაცემა როცა მომდენო 14 მარტი როდესაც მოვა, ჩვენ მასწავლებლებს ავაწყობინოთ.